Sagamshi dobi saeterchia kurieri PS-i. Autogvasalia Sandro Kachakhidze gepobit mishnalovans. Sagamshi dobi sa sakartvelo da msoplio kurieri PS-is obyektivshia. Ramdenime tsutshi pirdapiri chartva Neapolidan. Erti nabiji Italiis chempionatbande. Napoli 33 tslis shemdeg serias gamarjovavde qvelaze akhlosa. Am tsutebshi khalakis kuchebshi uamravi gulshematqivaria gamosuli mat emotsieps kurieri PS-is pirdapir etershi nakhavt. Georgi Korkia mushaobs Pekburtis khalakshi. Da, Huicha Kwaratskhelias matchs mteli sakartvelo gulshematqivrobda tamash deda khalakshi gamartul aktsiaze tsuqurabdnen shemdeg ki qo politikuri ganskhadebebi. Ra khteboda Respublikis moidanze moqepobit ramdenime tsamshi. Dres chven aseve visaubrebt sakartvelos tavdatsvis zalebzets romelits uqe 32 tslisa. Rogor aginishna yubile daelodet saintereso reportaj vazianidan. Da omis me15 tve Ukrainashi mteli msoplio ukrainul კონტრშეტე ვასელოდება, რა ხდება ფრონტის ხაზზე, ვრცლად ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. საშიში სათამაშოები, საბავშვო ტანსაცმელი და თავის მოვლის საშუალებები. Რას უნდა დააკვირდეთ ჰიგიენური პროდუქციის შეძენისას და რა წერია ევროკავშირის საგანგაშო კვლევის შედეგებში. Გადაცემის ბოლოს კი წარმატებულ ქართველ ახალგაზრდებს გაგაცნობთ, მათ შორის მოჭადრაკე ლუკა კილაძეს, რომელმაც 21 წლის შემდეგ პირველად ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატზე გაიმარჯვა. Გადაცემას კი ვიწყებთ პირდაპირი ჩართვით ნეაპოლიდან. Დაახლოებით 2 საათის წინ დასრულდა ნაპოლის შეხვედრა სალერნიტანასთან. Მატჩი ფრედ 1-1 დამთავრდა. 32 ტურის შემდეგ ნაპოლიმ 79 ქულა დააგროვა კონკურენტ ლაციოსთან, უპირატესობა გაზარდა, მაგრამ იტალიის ჩემპიონობა ოფიციალურად ჯერ ვერ გაიფორმა. თუმცა ისტორიულ გამარჯვებამდე სულ რაღაც ერთი ნაბიჯია დარჩენილი. გიორგი ქორქია და ლევან ლომაძე იმყოფებიან ნეაპოლში. Სწორედ მათგან გავიგებთ რა ხდება ახლა ქალაქის ქუჩებში. გიორგი გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგუყვავი, როგორია ემოციები? მოგესალმებით სამუშვიდობისა, მოგესალმებით ნეაპოლიდან. დღესაც ყველა ელოდა, რომ ნაპოლი გახდებოდა სკუდეტოს გამარჯვები ნაადრევად, მაგრამ თამაში დამთავრდა ფრე. ეს ყველაფერი მაინც. We are from Georgia, from homeland of Kvaratskhelia. Forza Napoli! Number one, Kvaratskhelia! Kvaratskhelia is the number one in Napoli. Aiset is outsari khalkhi ak. Ara ak mishloba. Ქვენ ხედავთ ხო, რომ ამ ხალხს არც უბრალოდ ფეხბურთი უყვარს და ისე არის, სტუდენტო მაინც განაღდებული აქვს, ასე რომ შემოწმებები ამატულობს. ობა! Forza Napoli! საოცარი ხალხი ცხოვრობს აქ, საოცარი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ისინი დარწმუნებული არიან იმაში, რომ სტუდენტო მათია. Убралось рандомно тамашида. Форца Наполи. Агэти амбеби ак, თუმცა თელი დღის გამავლობაში. დღეს უამრავი ხალხი დადიოდა ნეაპოლის ქუჩებში. ძალიან იშვიათად ხდება ესეთი რამე, რომ ინტერს გულშემატკივრობდეს ნეაპოლელი, მაგრამ შუა დღეზე ასეც მოხდა. ინტერმა გაამართლა სამწუხაროდ. ნაპოლი მითამაშა ფრე, მაგრამ ყველაფერი წინა, მოდით უბრალოდ გადავაულოთ თვალი იმას, თუ რა ხდება დღეს ნეაპოლში. Ამას ველოდით კიდევაც, რომ ქართველებს ნახავდით. Როგორი კმაყოფილი ხართ დღევანდელი თამაში? Საკმაოდ კარგი.
Martalia campionul a gădat idor am de nimet grit. Sulțotăhrit. Magram uecuali. Escatii zei mai campionul bas. Escatii ola suport. Vest mi-a pus. Absolut urat coada. Sunt un mesaj fuiți cu arat celia. Soplio donis hegburteli da. Aca urubisu ascoli. Ide vertul gădat valut vali mi-a pus. Georgi Korkia, Levan Lomadze, Cebian, Neapolsi, Sadat, Namduli Zeimia, Rogor, Skadrepsi, Nahet, Atiata, Sobita, Damiani, Kalakis, Kuchepsi, Ahlagamo, Sulida, istoriul Gamarjubam de Darchenil, Irt, Nabic, Elodebian, Machori, Sarian, Kartuele, Bic, Rogor, Nahet, da, Movisminet, Rogori, emoție, Biat, Mat, am. Esikneba Neapolistis Rogorc ucre aghunishne 33 titlis shemdeg pirveli gamarjoba Serie A-shi italiurma klubma Napoli Italiis chempionatis mogeba 1990 cels moakhelkha azuri ukve zalyan akhlos aris amdentsriani pauzis shemdeg rom istoriashi mesamet gakhtes chempioni kadrebshi ki romelsats akhla tken khedavt romelis Rustavi Ioris kameram gadaigo Neapolshi qvelaperi mzad aris Zeimistvis Da, este ganscobat salvat când am debiat zălia. Da, sunt sot adrodarcea. Zeim am de. Neapoli din care Mara Neapoli, Mara Donas, s-a xalobit stadionul din Tbilisi, Republica Moldova, zei gardma unei fotze a dat Martalia Sulfa Mizni Cheikri, Magram, Cartoli, Pehputali, Stamar, Spirda, Pireter, Siupures. Mokala Kebma, Cheikreba, Republica Moldova, zei Hutsat, zei Daitsves, Mașin Rodesat, Neapoli și Tamar și Daitsko. Politicul Ganz Hade Babis, de Dakala Kisertet, Tamar Moldova, zei Tamar și Dastrule, Vishem de Gaketa. S-a cartolo upiroles Aulisa. Davala Tasiani, Cheikreba, Ramdenime, Sati Gagrizeldat, Siaki, Ramdenime, Cutis din Dastrule. Საქართველოს პრეზიდენტმა ლეგიტიმაცია დაკარგა, თქვენ ვეღარ გამოხატავთ საზოგადოების უმრავლესობის აზრს. ასე მიმართა ზაზა პაპლოშვილმა სალომე ზურაბიშვილს რესპუბლიკის მოედანზე მრავალრიცხოვანი აქციიდან. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ საქართველოს შიდა საქმეებში ჩაურევლობას. ჩვენ გვინდა მშვიდობა. ჩვენი თავივე ჩვენვე გვეკუთვნის. არ დაუშვებთ ნაციონალური მოძრაობის უკან დაბრუნებას. აიგრძალოს ლგბტ პროპაგანდა კანონით. აი ასეთი არის დღევანდელი აქციის გზავნილები. Tamar Tatarashvili mușaobs Republikis Moidanze is uertdeba akhla kurieri PS Tamar Acția Republicii Moldovei a fost dăsrulebuli situit gamosulebit sud sotahnis din dăsrulda, susta danun se buldros. Și ce ați dăit scot reondeli acția, halfma că Republicii Moldovei se greba dăit scot hoti să atistui. Să că odamon tace buli specialuri scena, ase vechmis gamazli reblebi sadat, ak se grebi la damienebs mimarte situit acții sa organizatoreba. Kajgar dăit guari mod hone vizdag zauni lebit sogorț, arasam torubo sectoris misa martit ase ve prezidenta da, hen suplevastan da kaushi rebitat acții sa organizatoreba. Mimartes, საქართველოს პრეზიდენტს და სალომე ზურაბიშვილს უთხრეს, რომ მას ის აღარ გამოხატავს ხალხის და საზოგადოების ნებას და მათი განცხადებით საქართველოს პრეზიდენტმა სწორედ ამიტომ დაკარგა ლეგიტიმაცია. Აქციის ორგანიზატორებმა ასევე აქციის მიმდინარეობის პერიოდში, სიტყვით გამოსვლების პერიოდში თქვეს, რომ ჩვენს ქვეყანაში მნიშვნელოვანია საქართველოში იყოს მშვიდობა, ამბობენ, რომ ისინი არ ეწინააღმდეგებიან კომუნიკაციას და ასევე პარტნიორობას უცხოელ პარტნიორებთან, უცხოელებთან, თუმცა თქვეს ის, რომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს
ქვეყანაში და საქართველოს შიდა საქმეებში არ მოხდეს სხვა პირების და გარეშე პირების ჩარევა. Სწორედ ეს იყო ერთი მთავარი მოთხოვნა, რაზეც საუბრობდნენ დღეს აქციის მიმდინარეობის პერიოდში, ასევე კიდევ ერთი მოთხოვნა, რაზეც და ერთი გზავნილი, კიდევ ერთი გზავნილი, რაც გააჟღერეს აქციის ორგანიზატორებმა, იყო ის, რომ მოხდეს წინა ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდის სამართლებრივი შეფასება. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ზოგიერთ პოლიტიკოსს ლეგიტიმაცია უკვე აღარ აქვს. მათ შორისაა პრეზიდენტიც. ქალბატონო პრეზიდენტო, ნუ თუ ვერ ხვდებით იმას, რომ თქვენ აღარ ხართ იმ ხალხის ინტერესების გამომხატველი, რომელიც რამდენიმე წლის წინ თქვენს მხარდასაჭერად ორჯერ გავიდა არჩევნებზე, ჩვენ აგირჩიეთ იმისთვის, რომ სამოქალაქო მშვიდობის გარანტი ყოფილიყავით. თქვენ კი კრიტიკულ სიტუაციაში ცეცხლზე ნავთი დაასხით და სიმშვიდის ნაცვლად საზოგადოებაში შფოთი შემოიტანეთ. თქვენ საკუთარ ამომრჩეველს უღალატეთ და არაადეკვატური, ქვეყნისთვის დამანგრეველი, დესტრუქციისთვის ხელოვნურად შექმნილი ძალების მხარეს დადექით. და ამიტომაც უნდობლობას გიცხადებთ. ჩვენ კანონის წინაშე არავის პრივილეგიებს არ ვცნობთ. ჩვენი გადაწყვეტილებაა, რომ პოლარიზაციისა და პოლიტიკური კრიზისის შემთხვევაში ქართველ ხალხს პლებისციტის გზით აზრის გამოხატვის შესაძლებლობა მიეცეს, რათა რევოლუციები და დესტაბილიზაცია და თავს მოხვეული მაედნები და სხვა ქვეყნის ომში ჩართვა ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ დაანოსებული არეულობა, ხელისუფლების ძალადობრივი ცვლა, ერთმანეთთან დაპირისპირება რო არ მოხდეს, აი ამიტომ, აი ესო თავიდან ავიცილოთ. მოვითხოვთ საქართველოს ხელისუფლებისგან 2004-2012 წლებში ნაციონალური მოძრაობის დიქტატორულ რეჟიმს პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასება მიეცეს და შესაბამისი სამართლებრივი მექანიზმებით აღსრულდეს. LGBT პროპაგანდა კანონით აიკრძალოს და მოწესრიგდეს სამართლებრივი ბაზა. დიდი მადლობა უფალო, რომ ჩვენ ქვეყანაში მშვიდობაა. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ამ მშვიდობას კბილებით იცავს, კბილებით იჭერს. რა დიდი ზეწოლის ქვეშაც არ უნდა ჯდებოდეს ამ მშვიდობის დაჭერა და ჩვენ ვიცით თუ რა დიდი ზეწოლა, დიდი ზეწოლა ხორციელდება ადამიანებზე. მაინც მშვიდობაა და ამ მშვიდობით უნდა გავიაროთ ზუსტად იმ ოქროს შუალედზე, სანამ არ მივალთ იმ ჭეშმარით თავისუფლებამდე, რომელიც ესე დავიმსახურეთ. აი შეხედეთ ამ ხალხს, ამ ადამიანებს და თავშიც აღარ გაივლოთ ამ ხალხის სახელით ლაპარაკი! ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე, დღეს პირველი რესპუბლიკის მოედანი იყო გადაკეტილი. აქ შეიკრიბა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. მათ რიგებში იყვნენ ასევე გიორგი გამსემლიძის მამა, ბუტა რობაქიძის დედა, ია მეტრეველი. მათ გამოსვლების დროს თქვეს, რომ დაუშვებელია საქართველოს წარსულში დაბრუნება, რადგან მათივე თქმით წინა ხელისუფლების მმართველობის და რეპრესიული მმართველობის მეთოდები და შედეგები მათ საკუთარ ოჯახებზე გამოიარეს. მათ სურთ, რომ ჩვენ დავისაჯოთ იმისათვის, რომ ვუფრთხილდებით მშვიდობას. მათ სურთ, რომ დასაჯონ ყველა ადამიანი, ვისაც ამაში დღეს რომ აქ საქართველოში მშვიდობა საკუთარი წვლილი და კონტრიბუცია აქვს, დაწყებული ბიძინა ივანიშვილი, დამთავრებული თითოეული ჩვენთაგანით. მათ სურთ, რომ დაგსაჯონ იმისათვის, რომ ვიცავთ ჩვენს სუვერენიტეტს და თანაც ამას აკეთებენ დემოკრატიის სახელით. მაგრამ სინამდვილეში მათ არანაირი დემოკრატია არ აინტერესებთ, მათ სურთ საქართველოში დაამყარონ საელჩოკრატია.
მათ სურთ საქართველოში დაამყარონ აგენტოკრატია. Მაგრამ ეს ვეღარ იქნება. Საქართველოს ბედზე გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ ვაშინგტონში, ბრიუსელში, მოსკოვში, კიევში და ვერც ერთ სხვა დედაქალაქში და ქალაქში. Საქართველოს ბედზე გადაწყვეტილებას მივიღებთ თბილისში, რუსთავში, თელავში, საგარეჯოში, გორში, ბათუმში, ახალციხეში, ზუგდიდში, გენაცვალეთ, ჩოხატაურში. საქართველოს ბედზე გადაწყვეტილებას მივიღებთ საქართველოში, სოხუმში და ცხინვალში. ჩვენ ეხლა კეთილგონიერება გვჭირდება ძალიან, რომ როგორღაც გადავლახოთ ეს პერიოდი და რაც უნდათ რომ გაგვიკეთონ, ის ვერ გააკეთონ. ეს არის ომი, ეს არის უბედურება ჩვენ ქვეყანაში, რაც ნებავთ, მაგრამ არ დაუშვებს გონიერი ქართველი ერი. ჩვენ გვიდა მშვიდობა, პირველ რიგში მშვიდობა, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Ჩვენი მომავალი თაობა, რომლისაც აბსოლუტურად უნდათ რომ შეუცვალონ მენტალობა, დაუკარგონ პატრიოტიზმის გრძნობა. ჩვენ რელიგიის ისეთი რელიგიურები ვართ და ისეთი მორწმუნეები, რომ ჩვენ ქრისტიანობას ასე მარტივად ვერ დაგვათმობინებენ. ჩვენ ნამდვილად აღარ ვაპირებთ რომ შევეგუოთ იმას, რომ პირდაპირ გადაწყვიტეს ჩაერიონ ჩვენი ქვეყნის პირად საქმეებში. მადლობას ვეუბნები ეხანდელ ხელისუფლებას, რომ სწორად მოქმედებს და დღეს ომი აგვაცილა. მადლობა ჩვენს ახალგაზრდა პრემიერს. ყველაფერზე შეიძლება ისეთი ადამიანები ლაპარაკობდნენ, ვისაც არ აქვს უფლება ილაპარაკოს. როგორ ლაპარაკობთ თქვენ? რა სამართალზე მელაპარაკებით თქვენ? სად იყო სამართალი თქვენ დროს? სად იყო სასამართლო თქვენ დროს? რომელი სასამართლო არ მოგწონთ? რასაც მოვესწარიმე დღევანდელი სასამართლო, აი მეგეუნებით, დღეს ხო არიან ჩემი მოსამართლეები, მე ვინც გამასამართლა იქ? მე ხო ამით ძალიან გაბრაზებული ვარ, მაგრამ დღევანდელი სასამართლო 30 ჯერ უკეთესია იმაზე, რაც თქვენ დროს იყო. თქვენ როგორ ლაპარაკობთ მაგაზე? ჩვენ ვილაპარაკებთ მაგაზე? ჩვენ მივხედავთ, ჩვენ არ გვჭირდება სხვა ქვეყნებიდან ჭკუის დარიგება, როგორი რა უნდა ქონდეს. ჩვენ მივხედავთ. ია იყო აქ გამოსული ჩემამდე მეტრეველი, ქალბატონი ირინა ენუქიძე მახსოვს, შვილმკვდარი მამა არის აქ და მშობლები არიან აქ. ერთ სარ მოსვლია თავში აზრად, მიშას დრო შვილები დაუხოცეს, ჩვენ ქვეყანას სანქციები დაადეთო. ესენი ვინ არიან? ვინ არიან ესენი? რატო გძულთ ეს ქვეყანა? თქვენ ვინ ახართ? ია მეტრეველს ერთადერთი შვილი მოუკალით და თავში აზრად არ მოსვლია სანქციები დაადეთო. მაწამებდი ციხეში, არ მithkovs arasodes რომელიმე სანქცია დაადეთო. ახსოვს ყველაზე მეტი რაზეც ესენი ვენებს იჭრიდნენ და აი სასამართლო დაინგრა. იყო ეს რუსთავი ორის საქმე, რომელიც თავზე დაახია მერე მაგათ ევროპულმა სასამართლომ. იმ მოსამართლეს რო ლანძღავდნენ და შეურაცხყოფდნენ, ვინმე ბოდიში მოუხადა მერე იმ შეურაცხყოფისთვის, თურმე სწორი გადაწყვეტილება ხომ მიუღია? რუსე გველაპარაკებიან, მაგრამ იმ მოსამართლეს კი არა, იასთვის არ მოუხდიათ აგერ ბოდიში. ენუქიძეების ოჯახისთვის არ მოუხდიათ ბოდიში. შავაძის ქრივისთვის არ მოუხდიათ ბოდიში და ვის მოუხდიდნენ ეს უტიფრები ბოდის? ომის დროს საქართველოში ერთი ნივთი არ მოუპარია არავის არავისთვის. ერთი მაღაზიაში ერთი ბოთლი წყალი არ მოუპარია არავის. ერთი არაფერი საერთოდ. მთელი ქვეყანა ფეხზე იდგა. და აი იმ ხალხს, რომელიც თქვენ ფეხებზე გეკიდათ და შეაკალით რუსებს, აი აქ რო იყვნენ მიყრილები ქუჩაში, საკვებს უყოფდა მთელი საქართველო. ამ დროს თავში აზრად არ მოსვლია ვინმეს რამე მოეპაროს. და ამ დროს თავდაცვის მინისტრმა გაგძარცვა ხალხო, მილიარდელი გახდა, ომში გახდა საქართველოს თავდაცვის მინისტრი მილიარდელი, რუსეთთან ომში. თავდაცვის მინისტრმა და მთავარსარდლის დედამ ორი მარადიორი ყავდა დეკლარირებული, რაც აი ფაქტია. მეტი სხვა საქართველოში თავში აზრად არ მოსვლია მარადიორობა. კაგანია ომში არავის არაფერი აუღია. მარტო მაგის დედის გარდა, გიულის გარდა მარადიორები იყავდა თქვენ ხელისუფლებაში. რომელ რუსეთზე გველაპარაკებით თქვენ უღირსოვებო? თქვენ ყველაფერი მიეცით რუსებს. თუ კი რამე შეიძლებოდა, მთელი ჩვენი ეკონომიკა ჩააბარეთ, ენერგეტიკა ჩააბარეთ. ბოლოს ეგეც არ იკმარეთ და მიხვედით და ჩახტილი უკანალები მიუშვირეთ.
ღირსება აგინდო და დაგეყარათ ამ ქვეყნისთვის. ვერ აყრით, ვერ ასოდეს. აი ეს ხალხი არის ამ ქვეყნის ღირსება. თქვენ მიუშვილეთ ვისაც გინდა თქვენი ბინძური უკანალები. განათლების სისტემა არის სერიოზული ასპარეზი, ეგრეთ წოდებული ნეოლიბერალური წრეების მხრიდან ინდოქტრინაციის. Realurat ეს პროცესი არის დაწყებული, ეს პროცესი დაწყებულია სკოლებშიც, ცირე ნაბიჯების პოლიტიკით, ეგრეთ წოდებული, და ეს არის საგანგაშო. Neoliberalismis თავზე მოხვევა არის სერიოზული პრობლემა და მე ვიტყოდი ეს არის ეგზისტენციალური საკითხი ჩვენი ერისთვის. Და ავხსნი რატომ? Თქვენ რომ გაანალიზოთ, რა სითხოს ნეოლიბერალიზმი? Ეს თავისუფალი ვაჭრობა ეკონომიკის დარგში, ეს LGBT პროპაგანდა, ეს გენდერული საკითხები და ქალის ოჯახისგან მოწყვეტის სპეცპროექტები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი მიდის ერთ საკითხამდე: შობადობის შემცირება და ქართველი ერის დემოგრაფიული ზამთარი. ჩვენ უნდა უზრუნველყოფთ ჩვენ ქვეყანაში აუცილებლად ისეთი კანონების მიღება, რომელიც პირდაპირ ემუქრება ჩვენ სამოქალაქო მშვიდობას. პირველი, ეს არის ჩვენზე თავს მოხვეული, ეს ჩვენთვის უცხო ღირებულებების თავხედური თავსმოხვევა ჩვენი უძველესი ქრისტიანული ქვეყნისთვის. იგულისხმება, ცხადია, ყველა მიხვდით, ეს არის ეგრეთ წოდებული LGBTQ პროპაგანდა, რომელმაც, ესე იგი, მოიცვა უკვე ჩვენი ტელევიზიები, რომლებმაც სრულიად აღმაშფოთებელი, სრულიად თავხედური სახით შეაღწია ჩვენს უნივერსიტეტებში. უწოდებ ჩვენს უყველანი, მე მგონი, საქართველოს ხელისუფლებას, რომ რაც შეიძლება მალე, რაც შეიძლება სწრაფად, გადადგას ქმედითი ნაბიჯები, რომ LGBT პროპაგანდა აიგრძალოს. ამისთვის ის კანონი, რომელიც იქნა მიღებული, იყო მიღებული იქიდან გამომდინარე, რომ დისკრიმინაცია, ჩვენ რომ დაგვედასტურებინა, რომ ჩვენ ვართ ცივილიზებული ხალხი და არ ჩაგრავთ არავის, მაგრამ მათ მოგვიტრიალეს და აქეთ ჩაგრავენ უმრავლესობას. და აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს და ეს 17 მაისი დამოკლეს მახვილივით, არ უნდა ეკიდოს საქართველოს თავზე. სიტყვით გამოსვლები და აქცია არის უკვე დასრულებული დღეს. Პირველი რესპუბლიკის მოედანზე ადამიანებმა შეკრება დაიწყეს 5 საათისთვის, ვიდრე იქნებოდა აქცია, მანამდე მათ შესაძლებლობა ჰქონდათ ეყურებინათ საფეხბურთო მატჩისთვის. მადლობა თამარ. თამარ თათარაშვილი საუბრობდა კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში და შედეგები არჩევნების, რომელიც გუშინ გაიმართა. საქართველოს 10 მუნიციპალიტეტში ჩატარებული შუალედური და რიგარეში არჩევნების შედეგები ცნობილია. ყველა ოლქში ქართული ოცნების კანდიდატმა გაიმარჯვა. არჩევნებში სულ 45363 მომრჩეველმა მიიღო მონაწილეობა. ელექტრონული ტექნოლოგიები ჩატარებულ არჩევნებზე 165-ვე საარჩევნო უბნის შედეგი უკვე დაითვალეს. საქართველოს პარლამენტის შუალედური არჩევნების შედეგები ასეთია. ფოთის, ხობისა და სენაკის მაჟორიტარი დეპუტატი ქართული ოცნების წევრი გიორგი ხახუბია გახდა. მან ხმების 95.3% მიიღო, რაც 27.543 ხმაა. მისი კონკურენტი არჩევნებზე კახა კუკავას პარტია თავისუფალი საქართველოს წარმომადგენელი ბესიკ წულეისკირი იყო, რომელმაც ხმების 4.7% მიიღო. საკრებულოების შუალედური არჩევნების შედეგები კი ასეთია. გურჯაანში 1347 ხმით ქართული ოცნების კანდიდატმა ზურაბ მუხულიშვილმა გაიმარჯვა. თიანეთში იოსებ მათურელმა, რომელმაც 345 ხმა მიიღო. რაც შეეხება ახალციხეს, 463 ხმით ქართული ოცნების კანდიდატმა როინ ნებაძემ გაიმარჯვა. ნახოთ როგორია ტყიბულის შედეგები. გიორგი კერესელიძემ, რომელიც ქართული ოცნების კანდიდატია, 1322 ხმა მიიღო, ეს არის ხმების 86.63%. მისი კონკურენტი საინიციატივო ჯგუფის კანდიდატი გიორგი გაგოშიძე იყო, რომელმაც 204 ხმა მიიღო, 13.37%. ქუთაისში კი 5386 ხმით გაიმარჯვა ქართული ოცნების კანდიდატმა მიხეილ გიორგაძემ. მიხეილ გიორგაძეს, როგორც ხედავთ, 5386 ხმა აქვს. რაც შეეხება მერების რიგარეში არჩევნებს, აქ წინასწარი შედეგები ასეთია. ცაგერში 4825 ხმა მიიღო და გაიმარჯვა ქართული ოცნების წარმომადგენელმა ლევან ზალკალიანმა. თერჯოლის მერი გახდა ასევე ქართული ოცნების კანდიდატი მანუჩარ რობაქიძე, რომელმაც 11511 ხმა მიიღო.
ეს იყო პირველი არჩევნები, რომელზეც საარჩევნო ადმინისტრაციამ ელექტრონული ტექნოლოგიები ფართო მასშტაბით გამოიყენა. არჩევნების შედეგების მიხედვით ქართულმა ოცნებამ ყველა საარჩევნო ოლქში გააუმჯობესა 2021 წელს ჩატარებული არჩევნების შედეგები. ამის შესახებ წინასწარი შედეგების გავრცელებიდან მალევე ქართული ოცნების თავმჯდომარე მისაუბრა. ირაკლი კოლბახიძის განცხადებით, შუალედურ არჩევნებში კანდიდატურის დაყენება ოპოზიციამ ვერ გაბედა. პარტიის აღმასრულებელი მდივნის მამუკა მდინარაძის შეფასებით კი 29 აპრილის არჩევნები სატესტო რეჟიმში მიმდინარეობდა. Და გამოჩნდა ყველა დადებითი და უარყოფითი მხარე, რაც შესაძლოა ყოფილიყო ელექტრონული არჩევნების ჩატარების დროს. საქართველოს 10 მუნიციპალიტეტში ჩატარებულ შუალედურ და რიგარეში არჩევნებს 12 ქვეყნიდან სპეციალურად ჩამოსული წარმომადგენლები აგვირდებოდნენ. პროცესს ესწრებოდნენ საერთაშორისო ორგანიზაციებისა და საელჩოების წარმომადგენლები, 20-ზე მეტი ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაცია და ბუნებრივია მედია. მიუხედავად იმისა, რომ არჩევნების შეზღუდული კონკურენციის პირობებში წარიმართა, დაფიქსირდა მაღალი აქტივობა, რისთვისაც თითოეულ ამორჩეველს მადლობას უხდით. უნდა აღინიშნოს, რომ ყველა საარჩევნო ოლქში ქართულმა ოცნებამ გააუმჯობესა 2021 წლის მუნიციპალურ არჩევნებში მიღებული შედეგები. ეს იყო არჩევნები, რომელიც ჩატარდა ელექტრონული წესით, იმ წესით, რომელიც დადგენდა ახალი საარჩევნო კოდექსი, სადაც ამორჩეველი გადიოდა ელექტრონული წესით რეგისტრაციას, ასევე ხმასაძლევდა ელექტრონული წესით, და ეს იყო პირველი მასშტაბური ტესტი, რომელიც გაიარა ახალმა სისტემამ. ეს ტესტი მნიშვნელოვანი იყო იმისათვის, რომ 2024 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს სათანადო ხარისხით. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც არ დააყენა ოპოზიციამ საკუთარი კანდიდატურები, ეს იყო ის, რომ მათ კარგად აქვთ გაცნობიერებული საკუთარი დაბალი რეიტინგი. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ამ შესაძლებლობას, რა თქმა უნდა, გამოიყენებდნენ. ნებისმიერი არჩევნები არის ტესტი ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის, როდესაც ამ ტესტზე უარს ამბობ მოახლოვებული საპარლამენტო არჩევნების წინ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ტესტის ძალიან გეშინია. ამომრჩევლის 30% მივიდა საარჩევნო ურნებთან იმ ოლქებში და უბნებში, სადაც არჩევნები ტარდებოდა. 30% ჩვენს მხარდასაჭერად. აი ამ ასე დავარქვათ უმოტივაციო არჩევნებს, სადაც არ იყო კონკურენტი და მოტივაციის შექმნა იყო ძალიან რთული. რატომ უნდა მისულიყო მხარდამჭერი საარჩევნო ყუთთან, როდესაც 20 მხარდამჭერის მომისულიყო თითოეულ უბანში, მაინც გამარჯვებულიყო ჩვენი კანდიდატი, ხო? აი ამ ვითარებაში 30%-მდე ამორჩევლის მივიდა. ამიტომ გაყალბება სახეზია, ხელისგულზია აი რა ის მხრიდან და რეალურად დღეს მოხდა ამ ყველაფრის ლუსტრაცია, მათ შორის ამ ქვეყნის არაკეთილმოსურნეების გეგმების ლუსტრაციაც. ძალიან კარგია, რომ ელექტრონულად ჩატარდა, ძალიან კარგია, რომ თუ კი რაიმე ხარვეზი იყო და ცოტა იყო ასეთი ხარვეზი, ეს წაგვადგება ჩვენ, რომ დასკვნები გამოვიტანოთ შემდეგი არჩევნებისათვის, იმისათვის, რომ დაიხვეწოს გამოწვევები, ვიცოდეთ ზუსტად რა არის. დამოუკიდებელი საქართველოს თავდაცვის ძალების შექმნიდან 32 წელი გავიდა. პირველად წვეამდელთა სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვევის განკარგულება 1991 წლის 24 აპრილს გამოიცა. გაწვევა კი 30 აპრილს დაიწყო. სწორედ აქედან იწყება საქართველოს თავდაცვის ძალების ისტორია. თავდაცვის სამინისტრომ 32 წლის იუბილე ვაზიანში მეოთხე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე აღნიშნა. თავდაცვის ძალების დაარსებიდან 32 წლისთავი მოქმედ სამხედროებს და ვეტერანებს მიულოცეს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა, მთავრობის წევრებმა და დედაქალაქის მერმა. ღონისძიებაზე მისულმა პირებმა მეოთხე ბრიგადის ტერიტორიაზე დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და დაღუპული სამხედროების ხსოვნას პატივი მიაგეს. დღეს ქართულ ჯარს სამხედრო მოსამსახურეების ახალი ნაკადი ჩაემატა 145-მა რეკრუტმა სამხედრო ფიცი დადო. ფიცო! კიცე დავდგენ საქართველოს სატარაჯოზე. კიცე დავდგენ საქართველოს სატარაჯოზე. და სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე. და სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე. ვიმწოლებ წერზე გამარჯვებას. ვიმწოლებ წერზე გამარჯვებას. დღეიდან საქართველოს სატარაჯოზე კიდევ 145 სამხედრო იდგება. საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს რეკრუტებმა ფიცი მეოთხე ქვეითი ბრიგადის სამწყობრო მოედანზე დადეს და ქართულ ჯარს შეუერთდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი და ემოციური დღე არის. ჩემთვის დიდი პატივია თავდაცვის ძალების დიდ ოჯახში გაწევრიანება. ეს დღე ცხოვრების ახალი ეტაპია თითოეულ ჩვენთაგანისთვის. რთული და საინტერესო ორთვიანი მომზადების შემდეგ სიმბოლურია, რომ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს დავდეთ სამხედრო ფიცი, რომელსაც მე და ჩემი თანამებრძოლები პირნათლად შევასრულებ. საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად გაატარეს პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და დედაქალაქის მერმა. ქვეყნის მთავარ სარდალმა თავდაცვის ძალების გაძლიერების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ვაფასებთ საუკუნეების მანძილზე
თავდაცვის ძალების უდიდეს მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის მოპოვებაში, შენარჩუნებაში და დღეს უკვე მის გამყარებაში. Ეს ის დღეა, როცა ვიაზრებთ თუ რა არის თავდაცვის ძალების დანიშნულება ქვეყანაში. Mati შეუფასებელი სამსახური ქვეყნის წინაშე და არა მხოლოდ ომის დროს, არამედ სწორედ მშვიდობის ჟამს. Ჯარისკაცებს პროფესიული დღე მიულოცა და სამშობლოს სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა პრემიერ-მინისტრმა. ირაკლი ღარიბაშვილმა მსოფლიოში არსებულ რთულ დროზე ისაუბრა. შეეხო რუსეთ-უკრაინის ომსაც და განაცხადა, რომ ამ ფონზე ქართული ჯარის გაძლიერება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. მთავრობის მეთაურის თქმით, ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ კიდევ უფრო მეტად იყოს დაფასებული თითოეული სამხედრო სამსახური. ქართული ჯარი იმსახურებს ყველაფერს საუკეთესოს. Ჩვენი ვალია მაქსიმალურად დავაფასოთ თქვენი ღვაწლი და თქვენი ღირსეული სამსახური. Საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ ქართული ჯარი. იმის, რომ კიდევ უფრო მეტად იყოს დაფასებული თითოეულ თქვენგანის სამსახური. Მე ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ძალიან რთული დროა მთელ მსოფლიოში. რუსეთის აგრესია უკრაინაში, ომი, რომელიც არ ჩერდება, ისედაც რთულად პროგნოზირებად ტურბულენტურ გეოპოლიტიკურ გარემოში ჩვენ მთავრობას, ჩვენს ხელისუფლებას განსაკუთრებული გონიერება მართებს. ამავდროულად, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ კიდევ უფრო მეტად უნდა გავაძლიეროთ ჩვენი სახელმწიფოს ინსტიტუტები და პირველ რიგში ქართული ჯარი, როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი ძალა ჩვენი ქვეყნის მოთხოვებისთვის და მშვიდობისთვის. ისიც, რომ ჩვენ ვაგრძელებთ გრძელვადიანი გეგმის მიხედვით ჩვენი თავდაცვის შესაძლებლობების განვითარებას, ჩვენ ვაგრძელებთ თავდაცვის ტრანსფორმაციის პროცესს და მე მჯერა ჩვენი ჯარი კიდევ უფრო ძლიერი გახდება. უკრაინაში რუსეთის აგრესიის, უკიდურესად რთული რეგიონული უსაფრთხოების გარემოსა და ქვეყნის ორი ისტორიული რეგიონის ოკუპაციის გათვალისწინებით ძლიერი თავდაცვის ძალების აუცილებლობაზე ისაუბრა დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ. დღევანდელ დღეს ქართველი სამხედროები კარგად მომზადებულები, აღჭურვილები და ბრძოლის უნარიანები არიან. წლების განმავლობაში განვავითარეთ ნაყოფიერი თანამშრომლობა ნატოსთან, რაც კიდევ უფრო აძლიერებს ჩვენს თავდაცვის ძალებს, ზრდის მათ პროფესიონალიზმს და თავსებადობას ნატოს სტანდარტებთან. თავდაცვის მინისტრი პირობას დებს, რომ თავდაცვის ძალები კიდევ უფრო გაძლიერდება და თანამედროვე დაღიჭულება. მინისტრი ამბობს, რომ მნიშვნელოვანია, რომ სამხედრო მოსამსახურეებისთვის ყველა პირობა შექმნან, რათა მათ თანამედროვე ნატოს სტანდარტების პირობებში იმსახურონ. ჩვენი ჯარით ჩვენ ვართ ამაყები, ისინი იცავენ ჩვენს სამშობლოს, ისინი იცავენ მსოფლიო მშვიდობას და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ჯარისკაცები ყავდეს ყველანაირად დაფასებული და უზრუნველყოფილი. ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა შესაძლებლობის გაძლიერების კუთხით, გამოკვეთილი პრიორიტეტული საჭიროებების მიხედვით, აერსაწინააღმდეგო, ჯავშასაწინააღმდეგო და სხვა მრავალი მიმართულებით. თავდაცვის ძალები რომ ძლიერდება, უმჯობესდება სამხედროების საბრძოლო შესაძლებლობები და სოციალური პირობები, ამაზე დღეს თავად ჯარისკაცებმაც ისაუბრეს. ჩვენი წვრთნის, სამხედრო განათლების, დაგეგმარების და ოპერაციების სისტემებით სრულიად უკვე თავსებადობაში ვართ ნატოს შესაბამის სისტემებთან. ასევე, რა თქმა უნდა, მუდმივად მუშაობთ საბრძოლო მზადყოფნაზე და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ის, რომ მუდამ იზრდება ზრუნვა ჯარისკაცთა სოციალურ უზრუნველყოფაზე. თავდაცვის ძალების ხისადმი მიძღვნილი ღონისძიებები მეოთხე ქვეითი ბრიგადის სამწყობრო მოედანზე გაიმართა. ოფიციალური ნაწილის დაწყებამდე კი პრემიერმა და მთავრობის წევრებმა მეოთხე ბრიგადის ტერიტორიაზე დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და დაღუპული სამხედროების ხსოვნას პატივი მიაგეს.
საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის სამხედრო ორკესტრმა შეასრულა. იყო მარშიც, გაიმართა დაჯილდოების ცერემონია. ღონისძიების ოფიციალური ნაწილის დასასრულს კი ვაზიანის სამწყობრო მოედანზე ჯარისკაცის მრწამსი წაიკითხეს. ვაზიანის მეოთხე ქვეით ბრიგადაში საქართველოს თავდაცვის ძალების შეიარაღებაში არსებული ქართული და უცხოური წარმოების იარაღისა და ტექნიკის გამოფენაც მოეწყო. საქართველოს თავდაცვის ძალების ისტორია 32 წლის განმავლობაში თითოეულმა სამხედრომ დიდი შრომის, ნაწილმა კი სიცოცხლის ფასად დაწერა. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენი ქვეყნის თავდაცვის ძალები სრულად თავსებადია ნატო სტანდარტებთან. სოფლიო ლიდერები კი ქართულ სამხედროებს თავგანწირვისა და გლობალურ მშვიდობაში შეტანილი დიდი წვლილისთვის მადლობას უხდიან. უკრაინაში კი ომის მე-15 თვე დაიწყო. ფრონტის ხაზზე ვითარება მნიშვნელოვნად არ იცვლება, თუმცა ოკუპანტებმა მიმდინარე კვირას უკრაინის ისეთი ქალაქები დაბომბეს, სადაც უკრაინული კონტროლია. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში შეიძლება ითქვას, ეს რუსეთის ყველაზე მასშტაბური თავდასხმა იყო. უკრაინელები რუსულ აგრესიას ცდილობენ, რომ მაქსიმალურად გაუმკლავდნენ, მხოლოდ ბოლო 24 საათში უკრაინელმა სამხედროებმა რამდენიმე მიმართულებით მტრის 58 შეტევა მოიგერიეს. დილით კი ოკუპანტები თავს დაესხნენ ქალაქ კუპიანსკის ცენტრს. განადგურებულია სახლები და ავტომანქანები. ღამით იერიში მიიტანეს ასევე ნიკოპოლზეც. დაზიანდა სახლები და ელექტროგადამცემი ხაზები. დაიბომბა სუმის ოლქის საზღვისპირა დასახლებებიც. უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით მტერი ძირითადი ძალისხმევის მობილიზებას და ფოკუსირებას ლიმანის, ბახმუტის, ავდიივკასა და მარინკას მიმართულებებით შეტევითი ოპერაციების წამოწყებაზე ახდენს. საომარი მოქმედებების ეპიცენტრად ბახმუტი და მარინკა რჩება. ეს არის ქალაქი, სადაც ბოლო რამდენიმე თვე აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. უკრაინულმა ძალებმა მოიგერიეს რუსული სახმელეთო შეტევები ბოგდანოვკას მიმართულებით, რომელიც ბახმუტიდან ჩრდილო დასავლეთით 5 კილომეტრში მდებარეობს. დასავლეთში ვარაუდობენ, რომ უკრაინა რუსეთის წინააღმდეგ ფრონტის ხაზზე აქტიურ შეტევას მაისისთვის წამოიწყებს. ნატოს მოკავშირეებმა კიევს დიდი რაოდენობით საარტილერიო საბრძოლო მასალა მიაწოდეს. უკრაინის პრეზიდენტმა კი თქვა, რომ კონტრშეტევის წარმატება სწორედ დასავლური იარაღის მიწოდების მოცულობასა და დროზე არის დამოკიდებული. ომის შესაძლოა წლების და ათწლეულების განმავლობაშიც კი გაგრძელდეს, აცხადებს ვოლოდიმირ ზელენსკი. მისივე თქმით, უკრაინა მაინც დაიწყებს კონტრშეტევას და არ დაელოდება პარტნიორებისგან სამხედრო თვითმფრინავების მიღებას. უკრაინა ინფორმაციას არ ავრცელებს სამხედრო ოპერატიული გეგმების შესახებ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია სამხედრო ექსპერტებზე დაყრდნობით ვივარაუდოთ, სად შეიძლება დაიწყოს კონტრშეტევა. დიდი ალბათობით უკრაინა რუსეთს 4 სხვადასხვა მიმართულებით შეუტევს, როგორც ისე ძირითადი ბრძოლა მიმდინარეობს უკრაინის აღმოსავლეთში და შესაბამისად სწორედ აღმოსავლეთში გაკეთდება მთავარი აქცენტი. ლუგანსკის ოლქი და დონეცკის ოლქი, აღმოსავლეთში მათ შორის ბახმუტი, სადაც დღეს ფრონტის ხაზი გადის, სწორედ აი აქ უნდა მოახდინოს უკრაინამ კონტრშეტევაზე გადასვლა. სამხრეთით კი დიდი ალბათობით ეს იქნება ყირიმი, ყირიმთან ახლოს აზოვის ზღვის სანაპიროს ტერიტორია, საიდანაც უნდა დაიწყოს შეტევა. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის სამხედრო ექსპერტების პროგნოზი და ისინი ასევე ამბობენ იმას, რომ მეოთხე რეგიონი, სადაც სავარაუდოდ უკრაინა მასშტაბურ კონტრშეტევას წამოიწყებს, ეს იქნება ზაპოროჟიე. და ამის რომ უკრაინა სავარაუდოდ ამ მიმართულებებით წამოიწყებს კონტრშეტევებს, დასტურდება იმითაც, რომ რუსები საბრძოლო პოზიციებს აძლიერებენ სწორედ ამ რეგიონებში. რამდენიმე დღის წინ მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსმა სამხედროებმა ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის ტერიტორიაზე საბრძოლო პოზიციები მოაწყვეს უკრაინის არმიისგან მოსალოდნელი კონტრშეტევის გამო. უკრაინის ზაპოროჟიეს ოლქის ის ნაწილი, სადაც ატომური ელექტროსადგური მდებარეობს, რუსეთის მიერ ოკუპირებულია 2022 წლის მარტიდან. ბრიტანეთის სამხედრო დაზვერვის შეფასებით რუსეთს სულ უფრო აშფოთებს უკრაინის მასშტაბური კონტრშეტევის პერსპექტივას კი. და რა სჭირდება უკრაინას მასშტაბური კონტრშეტევისთვის და რა რისკები არსებობს დღეს? სამხედრო ექსპერტები და გამოცემები წერენ, რომ ერთიანად კონტრშეტევის წამოწყება მარტივი ამოცანა ნამდვილად არ არის. უკრაინამ სხვადასხვა მიმართულებით ერთდროულად უნდა დაიწყოს შეტევა. უნდა მოხდეს მოკლე დროში დაჯგუფებების შექმნა, რომლებიც გადანაწილდებიან სხვადასხვა ტერიტორიაზე, იმ შემთხვევაში თუ უკრაინა ერთი მიმართულებით გაუშვებს ცოცხალ ძალას, ანუ თავარ ძალას მობილიზებს, რუსეთი სავარაუდოდ მათ წინააღმდეგ ყველანაირ რესურს გამოიყენებს, მათ შორის ავიაციასაც. ამიტომ უკრაინა იძულებული იქნება სამხედროები სხვადასხვა მიმართულებით გადაანაწილოს იმ რეგიონებში, სადაც კონტრშეტევა არის აუცილებელი.
Pentagonidan gazonili da socialul celebși gard celebuli documente bistana hvat mai sis da sa trististu suke prontis cina haze ikneba ucrainis armii stormeti sabrdolo brigada titoli od keta si jariskat sraudenobi. America și Arte Bulistat, evident, misiunea NATO a limbo ca și rebi, am jamat Turtuniandă, am sabrdul la dam za deben, idem cu crasit brigada, scolșim coșii, asete informații oficiale de vătum, sa experte, bice rendrom, Ucraina, sa damat, evit mobilizația, sa daști deba. Dragă Gmauk, Volodimir Zelenski, sa este informația bună, bine, ari sunt ca să vedea să-i dăm. Polo Toevci, Ramderi Metari, Gigaurcel, dar rode sa Ucraina, șeteva unda daiți om, America li magalcino, sa ne vitruian rom, Ucraina, șeteva is tarihi, sa ghitxi, xirat dezinformația, specialul da obseleben, da ta rusebi, șet domași, șeihuanul. Aia se tiaris, Ucraina și Arsebul, vitareba omis, odhas, odda, metet, metet, tres. Turcetii care îmi sarcea unu samzadisia, turcetii lideri, otzliani martelo bismanzilze, valze rtuli arcea unu bielis. Tot cum ați mai spus, ce anume zoblem, ma unu gadați. Uite, anu cauchan grzlivon tuara, Egiptai pe Erdogan, martelo ba tuk, ni se martu sa da ubi, ahal lideri gada baron. Samot dat schrad, lis Egiptai pe Erdogan, sunt tavari concurenti, samot dat tot cum ați lis Kemal Kilic Daroglu. Grzelo diani, consultație bishem, de turcetii se opoziție, stored Kilic Daroglu, candidatura ze șeitan. Sa parlamentul de sa prezidentul arcenebam de zustat ori cu iraris, dar cenele am ponze turcătis prezidentul Ramdenime. Ține sa arcenebam, gamosla, și uzlut opnis gamo gadadut, umța maleu da obrunda sa arcenebam maratus. Turca ce ceea nici nu l-arce, ne-a scurat găbita, urdeba, dar arce nim soplioc, urie de pe studia, snatia ceherii au urt de bahvada, mastan, garvac, zop, tam temaze, sau vas snatia sa gaum și dobisa. Să gaum și dobisa. Snatia, irul vic și s-a interesat, rogor, iar este Recep Tayyip Erdogan și jump, tocmai sunt gomar eubar, am denumit de cristini, spirit, da, prieteni și gahta și eubar. Rogor, ceas, turcatis prezident, it house gargat, cârțunop, s-a gata, ni sucă, zalien activ, dar și chartulit, ina sa arce, no, campania și ram de nime sa atis, ina sa încara și gamu, ce întrai sau prea tavi sa amum cevlev, Ați fost așa originalien din Dirau de Novis Halhigamovida, Ankara și ce n-a făcut cu șesat lebova, mă usminut, n-ați văzut misi gamus. Escalachit civilizației scarua, minda matloba gada buhadu Ankara schalh, sromle biciun tanirta darian, hvela brzolași, od stertit lizgar malobași, ciun mușa obdit, tot stil obdit, cam go vitare bine, da gagoela mazabina Ankara, schua kalakep tanirtat, stil obdit, tagoe magle bine, ciun ihalhit schaure bisharischi, polo od stertit lizgar malobași, ciun exas huti miliardi liri saham se pa investiția gano horcelet, imedimax tot hmet mai, Ankara am soplu sa siharulu ambasa outscreps, amis misahceva tam kalak stat când ძალიან მნიშვნელოვანი როლი გაქვთ. Natia Erdogan este tavari concurenti și s-a hăbmin, dar Githo s-a interesat rastava zub stupetis Musahle obas opoziția, dar am dinat real uriaris opoziții șanse birom, am arceunem și gai marcius. Erdogan este în ahmde, gaertiane buli opoziții, candidati Ibdrisi Saris, Rogorskoe Nahnișnet, Samusa Totmedici, Kemal Kilic Daroglu, opoziții gaertiane Baris, Sagmaud, Mraul Perovani, da, mașii este din Gansa cu trebuli, iar pe Rikneboda, Romara Erti Pactori. Mașii ideologii urat განსხვავებული ექვსი ოპოზიციური პარტია გაერთიანება, შედიან როგორც ნაციონალისტები, ასევე ისლამისტები, ასევე სოციალ-დემოკრატები. Ერთადერთი რაც მათ აერთიანებთ ახლა არის ის, რომ დაამარცხონ ერდოღანი. Რამდენად გამოუვათ ეს და როგორია პროგნოზები, ეს არის ძალიან საინტერესო. Პოლიტოლოგები ამბობენ, რომ ეს მათ ცოტა გაუჭირდებათ, რადგან მათ წინააღმდეგ არა მხოლოდ ერდოღანი, არამედ არის კიდევ ერთი კონკურენტი, ოღონდ ოპოზიციიდან მუჰამერ ინჯე. Da გაერთიანებული ოპოზიციისთვის ეს არის გამოწვევა, რადგან წინასწარი გათვლებით და პროგნოზით ინჯეც აიღებს ოპოზიციური ხმების 5%. Შესაბამისად, პირველ ტურში სავარაუდოდ ოპოზიცია, გაერთიანებული ოპოზიცია ვერ მოახერხებს გამარჯვებას, უნდა დაინიშნოს მეორე ტური, ეს კი პოლიტოლოგების შეფასებით ერდოღანს უფრო აწყობს. ამასთან ერთად ოპოზიციისთვის კიდევ ერთი რამ არის საყურადღებო, მიუხედავად ეკონომიკური გამოწვევებისა და მიუხედავად მიწისძვრის შედეგების სიმძიმისა, გამოკითხვამ აჩვენა, რომ გამოკითხულთა 45% კვლავ ენდობა ერდოღანს, მის ალიანს და მათ ჯერათ, რომ ის მოახერხებს დაზარალებული რეგიონის აღდგენას. ამას პირდება ერდოღანის სხვადასხვა თავის ამომრჩევლებსაც. რაც შეეხება თვითონ ოპოზიციას და მის დაპირებებს, ოპოზიცია ამბობს, რომ არჩევნების შემდეგ, თუ გაიმარჯვებს, საპრეზიდენტო წყობას გადააკეთებს საპარლამენტო წყობად და ასევე პრეზიდენტი იქნება ზეპარტიული ფიგურა, რომელსაც ჩამოერთმევა ვეტოს უფლება. Natia, გასაგებია დაპირებები, რომლებსაც კანდიდატები გასცემენ, თუმცა საინტერესოა პროგნოზები როგორი არის რიცხვებში, რას ამბობს სოციოლოგიური გამოკვლევა.
პროგნოზების გაკეთების განახლა პოლიტოლოგები თავს იკავებენ, რადგან ამბობენ, რომ ეს არის ძალიან რთული. წინასწარი გამოკითხვებით არის თანაბარი პროცენტები კანდიდატებთან დაკავშირებით, თუმცა პროგნოზებს აკეთებენ და მათთვის მარტივია პროგნოზის გაკეთება ტურებთან დაკავშირებით. ამბობენ, რომ დიდი ალბათობით იქნება მეორე ტური და თუ მართლა ასე მოხდა, არჩევნების მეორე ტური თურქეთში გაიმართება 20-24 მაისს. ხმების მიცემა სხვადასხვაგვარად უკვე დაწყებულია საზღვარგარეთ მყოფი თურქეთის მოქალაქეებისთვის. 3 მილიონ ნახევარი ადამიანი ცხოვრობს საზღვარგარეთ თურქეთის მოქალაქე, მათ შორის საქართველოში არიან ისინი და როგორც თურქეთის საელჩო აგრძელებს ინფორმაციას, მათ შეუძლიათ ხმის მიცემა 5-7 მაისს. როგორც აღნიშნეთ, თურქეთში არჩევნები იმართება 14 მაისს. Მადლობა. ეს იყო ნათია ჩეხერია, რომელიც კურიერი პრესის სტუდიაში საუბრობდა თურქეთში დაგეგმილ არჩევნებთან დაკავშირებით. Პირველად 21 წლის შემდეგ ქართველი მოჭადრაკე ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებული გახდა. რამდენიმე წუთში წარმატებული ქართველი ახალგაზრდები კურიერი პიესში. სათამაშოები ტანი სამოსი და თავის მოვლის საშუალებები, რომლებიც თქვენი ჯანმრთელობისთვის არის საშიში. ევროკავშირის საგანგაშო დასკვნაში ყოველდღიური მოხმარების ისეთი პროდუქტები მოხდა, რომლებიც თითოეულ ჩვენგანს შესაძლოა სახლში ჰქონდეს. ყურადღებით დააკვირდით ჰიგიენური პროდუქციის ჩამონათვალს და იმ შემთხვევაში, თუ აღმოგაჩნდებათ ის სახლში, აუცილებლად გადავიდეთ. ჰიგიენური საშუალებების გარდა ევროკავშირის ანგარიში უკვე რამდენიმე სათამაშოებიც მოხდა, აღმოჩენილია ქიმიური ნივთიერებები. Талатები, რომლებიც რეპროდუქციულ სისტემას და თირკმელებს აზიანებს. შედეგები, რომლებიც უხარისხო სათამაშომ შეიძლება გამოიწვიოს, ძალიან მძიმეა. ამიტომ განსაკუთრებული მოწოდებაა სათამაშოების შეძენისას დიდი ყურადღება მივაქციოთ მწარმოებელს და ხარისხს. Აუცილებელია იცოდეთ, რომ სათამაშოს უნდა ჰქონდეს შესაბამისი ნიშანიც, რაც დასტურია იმისა, რომ პროდუქცია ევროკავშირის მოთხოვნებს აკმაყოფილებს. Marika Gotsirdze მიმუშავა ამ თემაზე, ის უერთდება ახლა კურიერი პრესის სტუდიას. Marika, საღამშვიდობის, მოგვიყვევი, რა წერია ევროკავშირის საგანგაშო დასკვნაში. ევროკავშირის სწრაფი განგაშის სიგნალის წლიურ ანგარიშში მოხდა არასასურსათო არაკვებითი პროდუქტების საკმაოდ გრძელი ჩამონათვალი, რომელიც ადამიანების ჯანმრთელობისთვის არის საშიში და უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს ყველა პროდუქტი ჩვენს ქვეყანაშიც აქტიურად იყიდება. მოწინავე პოზიციებს ართმობს ისევ და ისევ საბავშვო პროდუქცია, სათამაშოები, ამჯერად მოხდა ჩვილების ტანსაცმელებით, რომლებიც ირკვევა, რომ მავნე ნივთიერებებით კონცენტრირებული საღებავებით არის შეღებული და ის მავნია და საზიანო ბავშვების ჯანმრთელობისთვის. ასევე მოხდა ამ ანგარიშში ბიჟუტერია კოსმეტიკური საშუალებები, თუმცა წელს ყველაზე ხშირად სწრაფი განგაშის სიგნალი ევროკავშირის ქვეყნებმა მიიღო ელექტრომოწყობილობების და ავტომობილების საშიშროებებთან დაკავშირებით. ბოლო ასეთი სოსგზავნილი კი ქვეყნებმა მიიღო მიმდინარე კვირაში, რომელიც უკავშირდებოდა ჰიგიენური საშუალებების უსაფრთხოებას. ეს კონკრეტული ბრენდები, რომლებშიც აღმოაჩინეს საშიში პტალატები, მძიმე მეტალები და ასე შემდეგ, იყიდება საქართველოშიც და ახლა ჩვენი მაყურებელი ყურადღებით უნდა დააკვირდეს რეპორტაჟში მოცემულ ჰიგიენის საშუალებების სერიების ნომრებს და თუ ამ პროდუქტებს ჩვენს ქვეყანაში იყენებენ და ყიდულობენ, სასწრაფოდ უნდა გადაყარო. ევროკავშირის სწრაფი განგაშის სიგნალს ავრცელებს. იტალიაში წარმოებული ეს პროდუქცია თქვენი ჯანმრთელობისთვის საშიშია. მასში საერთაშორისო ექსპერტებმა აკრძალული ნივთიერებები აღმოაჩინეს. ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს საეჭო პროდუქციის მიმოქცევიდან ამოღება მოსთხოვეს. თუ კი თქვენ შეძენილი გაქვთ ჰიგიენის ეს საშუალებები მითითებული სერიის ნომრებით, უნდა გადაყაროთ. მათი მოხმარების შემთხვევაში ჯანმრთელობის პრობლემების რისკი მაღალია. Საშიში ნივთიერებებია, მათი შემცველობა შეიძლება გახდეს, ვთქვათ, რეპროდუქციული ფუნქციის დარღვევის მიზეზი. ბავშვისთვის შეიძლება გახდეს ძალიან სერიოზული რეაქციების და პათოლოგიების მიზეზი, მათ შორის კვინკეს შეშუპება და ასე შემდეგ. აქ არის როგორც კანის კიბო შესაძლებლობა და რისკები, ისე შინაგანი ორგანოების, იმიტომ რომ შხამები, საერთოდ ნივთიერებები ორგანში შეიჭრებიან როგორც კანის, ისე ინჰალაციის, უბრალოდ სასუნთქი ორგანოების და ისე პერორალურად, ანუ საწმის მომნელებელი სისტემიდან. აქ სამივე მოქმედება არის მოსალოდნელი.
Evrocavshirma წლის ყველაზე საშიში არასაკვები პროდუქტების ჩამონათვალის გამო აქვეყნა ანგარიშში მოწინავე პოზიციას საბავშვო ნივთები იკავებს. სათამაშოების შემთხვევაში რისკები ორი მიმართულებით გაიყო. პირველი, ისევ მძიმე მეტალების და ფტალატების შემადგენლობით გამოწვეული საფრთხე, მეორე კი ფიზიკური დაზიანებების და გაგუდვის საშიშროება. ევროკავშირმა სახელმწიფოებს და მწარმოებლებს ბავშვის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის სარისკო სათამაშოების განადგურებისკენ მოუწოდა. Კიდევ ერთი გაფრთხილება ბავშვების ტანსაცმლის ხარისხს უკავშირდება. Ირკვევა, რომ ბაზარზე არსებული სამოსის ნაწილი ჯანმრთელობისთვის საშიში ნივთიერებებით კონცენტრირებული საღებავებით იფერება, რომლის შედეგადაც განსაკუთრებით ჩვილებში ხშირია მძიმე ფორმით გამოხატული ალერგია თუ სხვა დაავადებები. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია შემადგენლობის მხრივ, რა ქიმიური შემადგენლობით არის. Ანუ ქსოვილი ხო არ არის შექმნილი ისეთი ქიმიური საღებავებისაგან, რომელიც შეიცავს კადმიუმს, სპილენს, ასევე ტყვიას, რომელიც უნიშნულოვანესად პრობლემატურია და განსაკუთრებულად ასეთი ტანსაცმლის ხშირად გამოყენების შემთხვევაში, რომელიც გარკვეულწილად შეიძლება იყოს ალერგიის გამომწვევი, ასევე ცენტრალური ნერვული სისტემის და სხვა ინტოქსიკაციის, სხვა ისეთი დაავადებებისთვის, რომელიც რა თქმა უნდა არასასურველია არა მარტო ბავშვებში, ასევე მოზრდილებში. ბავშვის უნარია შესაბამისად ყველა ახალი საგანი შეეხოს ხელით, წაიღოს პირისკენ, ანუ შესაბამისად ეს ხელი მოხდეს ლორწოვან გარსზე, სადაც რა თქმა უნდა მისი შემადგენლობა ამ შემთხვევაში უშუალოდ შეიძლება მოხდეს ორგანიზმში და ამის გაკონტროლება სისტემატურად რა თქმა უნდა ყველა წუთში წამში ნაკლებად შესაძლებელია. დასკვნის მიხედვით ადამიანის ჯანმრთელობისთვის განსაკუთრებული საფრთხეა ავტომობილები და ელექტრომოწყობილობები. გასულ წელს ყველაზე ხშირად სტრაფი განგაში სიგნალი სწორედ ამ საშიშროებების გამო დაიგზავნა. საერთაშორისო ბაზრიდან გამოითხოვეს მანქანების უახლესი მოდელები და გაანადგურეს მილიონობით ელექტრომოწყობილობა. ელექტრონული მოწყობილობებიც არის ძალიან განსხვავებული და დაწყებული, თქვათ, აი დამაგძელებელი ელემენტ უბრალოდ, თქვათ, სხვადასხვა, თქვათ, ნატურა იქნება თუ რაღაც სხვადასხვა მოწყობილობები და გამომართავების შემთხვევაში არის ხანძრის გაჩენის საფრთხე ან დენის დარტყმის საფრთხე, ხო? ახალი მანქანები ცნობილი ბრენდების არის ხშირად შემოწმებული და მათში სხვადასხვა გამომართავობა არის გამოვლენილი. Და შემდეგ ხდება ამ მანქანების გამოთხოვა ბაზრიდან და ამ ხარვეზების გამოსწორება თვითონ წარმოებლების მიერ. ეს არის როგორც ევროპული ბრენდები, ისე ვთქვათ იაპონური ბრენდები. საქართველო ევროკავშირის სწრაფი განგაშის სისტემაში ჩართული ჯერ არ არის. შესაბამისად სახელმწიფო ოფიციალურ შეტყობინებებს კონკრეტული პროდუქციის მავნებლობასთან დაკავშირებით არიღებს, თუმცა ინფორმაცია საჯაროა და ის სწრაფად ვრცელდება. მსგავსი ინფორმაციის საფუძველზე კონკრეტული პარტიების ამოღება საქართველოს ბაზრიდანაც მოხდა. წლის განმავლობაში ევროკავშირმა სულ 2117 განგაშის სიგნალი გაავრცელა. საბერძნეთში კუნძულ როდოსზე საქართველოს ჰიმნი აჟღერდა. მიზეზი ქართველი მოჭადრაკის 13 წლის ლუკა კილაძის მსოფლიო ჩემპიონობა იყო. ქართველი მოჭადრაკე 21 წლის შემდეგ პირველად გახდა ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებული ჭაბუკთა შორის. როგორც თავად ამბობს, ყველაზე ბედნიერი იყო მაშინ, როდესაც სცენაზე საქართველოს დროშით იდგა და ეროვნული ჰიმნი ააჟღერეს. საქართველოში დაბრუნების შემდეგ ლუკა კილაძეს კურიერი პიესი ესტუმრა. რეპორტაჟში ჩვენ მოვისმენთ, როგორ ასწავლა ბაბუამ ჭადრაკის თამაში და როგორია მისი წარმატების გზა. მარიამ შანშიაშვილი მოგვიყვება კიდევ ერთი ძალიან წარმატებული იდეის შესახებაც. ჭიათურაში ერთ-ერთ ქუჩაზე ნაგვის ფერადი ურნა დგას. ვიზუალურად იმდანაც გამორჩეულია, რომ ყურადღებას მარტივად იქცევს, თუმცა ვიზუალის გარდა გამორჩეულია მისი მახასიათებლებიც. მას ჭიათურაში ჭკვიან ურნას უწოდებენ. ურნამ სენსორების დახმარებით ავტომატურად მიმართება, გადავსების შემთხვევაში კი აღარ იხსნება. იდეის და პროექტის ავტორები ბავშვები არიან, ბავშვები, რომლებიც ჭიათურაში მულტიფუნქციური ცენტრის რობოტიკის კურსზე სწავლობენ. რეპორტაჟი წარმატებული ქართველი ახალგაზრდების შესახებ.
დიდი საჭადრაკო დაფა ლუკა კილაძის ყოველდღიურობა. შრომამ შედეგი უკვე გამოიღო და 13 წლის ასაკში 15 წლამდე ჭაბუკთა შორის მსოფლიო ჩემპიონი გახდა. ამ წარმატებამდე იყო თავდაუზოგავი შრომა და მოლოდინი, რომ ერთხელაც ქვეყნის ჰიმნს საერთაშორისო ტურნირზე გააჟღერებდა. პატარა ჩემპიონის ოცნება ახდა. ჭადრაკში მოსწავლეთა შორის მსოფლიო ჩემპიონატი საბერძნეთში, კუნძულ როდოსზე ჩატარდა. აქ ახალი ისტორია დაიწერა. 21 წლის შემდეგ ქართველი მოჭადრაკე ჭაბუკთა შორის ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებული პირველად გახდა. ის ვიჯერეთ მსოფლიო ჩემპიონობა არ წარმოვიდგინე. თითქმის კი ნამდვილად როდესაც გავიგე რომ გავხდი, იმიტომ რომ წარმოუდგენელი იყო მაინც ჩემთვის, კი ჰქონდა საქართველოს ჩემპიონატი პერიოდში მონაგები და სხვა ჩემპიონატები, მაგრამ მსოფლიო მაინც სხვა არის. მომავალში გეკმები არა, შევინარჩუნო ეს ტიტული და მეტი უფრო შევძლო და უფრო ასახელო ქვეყანა. ჭადრაკი პირველად 3 წლის ამ ითამაშა. ახლა კი შავი და თეთრი ფიგურების ომი მისთვის სპორტზე მეტია. როდესაც პირველი ეს გავაკეთე, მაშინ მივხვდი რომ მიყვარდა ეს სპორტი, ეს უნდა გამეცხელებინა. პირველ რიგში ჭადრაკში უმთავრესია ცოდნა, ამჟამად ამ საუკუნეში უნდა გქონდეს დიდი ცოდნა. იმიტომ რომ შეიძლება შენზე ძლიერი მეტოქეც, ანუ თუ შენზე კარგად თვლის და შენზე კარგი გამოცდილება, ამ ცოდნით დაამარცხო. მაგრამ თუ იმასაც აქვს ცოდნა, უკვე აქ მიდის თამაშის დონეზე, თამაშის კლასზე. ვინ უფრო კარგად თამაშობს, ვინ უფრო კარგად თვლის ვარიანტებს და გამარჯვებულია ის, რომელიც რომელსაც უფრო მეტი გამოცდილება. სანაგვეურნა ამ ახალგაზრდებმა დააჭკვიანეს. საყოფაცხოვრებო ნივთი ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით იმართება და მიახლოებისას სენსორზე რეაგირებს. ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრის ინოვატორებს გამოგონებაზე ბევრი არ უფიქრიათ. ახლა მის დახვეწაზე მუშაობენ და სურთ, რომ მათ მიერ შექმნილი ჭკვიანი სანაგვეურნები მთელ საქართველოში დადგან. ყოველთვის გვიწევს ნარჩენების გადასაყრელად, ხელი მოვკიდოთ თავსახურს. რათა ავხადოთ და რა თქმა უნდა, ნარჩენები ხვდება თავსახურზე და ბაქტერიები რჩება ჩვენს ხელზე. იმართება ავტომატურად რა თქმა უნდა. მიახლოების შემთხვევაში ავტომატურად ეხდება თავი და ასევე განსაზღვრავს თუ რა დონეზეა ნარჩენები. გაეთ რომ გამოდიოდით ხოლმე, ქუჩაში ხედავით რომ ძაღლები იქეკებოდნენ ხოლმე ნაგავში და მიმოფანტული იყო ხოლმე ქუჩებზე და მაქინა წამოვიდა. შემდეგ მასწავლებლებს რომ უთხარით ეს დია მოეწვა. ვაპირებთ რომ ჭიათურის საზღვრებს გავცეთ და ყველა ქალაქში იყოს ეს ურნები. ინოვატორი ახალგაზრდების გამოგონებას მეტალურგიულ ქალაქში გამოხმაურებაც მალევე მოხდა და თანამოქალაქეებიც აალაპარაკეს. ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებიც დაინტერესეს და მალე ჭიათურის ამ ქუჩებში 20-მდე ჭკვიანი ურნა გამოჩნდება. 20 ლოკაცია იქნება, რომელსაც მოქალაქეებს შეუძლიათ შეხების გარეშე, ანუ დისტანციურად შეუძლიათ ურნაში ნაგავი განათავსონ და, რა ვიცი, ასეთი ღონისძიებები, ასეთი მართლაც წარმატებული პროექტები ყოველთვის იქნება ჩვენი მხრიდან წახალისებული და ბავშვებისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათმა ძალიან ბევრი კარგი პროექტები განახორციელონ, არა მარტო ჩვენ ქალაქში, საერთოდ მთელს ქვეყანაში. დაახლოებით 2 თვის განმავლობაში თავიდან იდეურ დონეზე დავიწყეთ მისი დამუშავება და შემდეგ უკვე მივახციეთ იმას, რომ რეალობაში გაგვეხორციელებიათ. ამ ურნის პრეზენტაციის დროს იმხელა მოწონება დაიმსახურა, იქვე მერმა ბავშვებს შეთავაზა, რომ მთლიანი ქალაქის აღჭურვა მოხდეს ჭკვიანი ურნების შედეგად და ჩვენ რა თქმა უნდა ამით არ გავჩერდებით. ამ ახალგაზრდა ინოვატორების იდეები რეალობად უკვე იქცა, თუმცა წინ უფრო დიდი გეგმებია. საბჭოთა რეპრესიებს საქართველოსში ათასობით ადამიანი შეეწირა. საბჭოთა ბოროტი ძალა ცდილობდა გაენადგურებინა ჩვენი ისტორია და ყველაფერი, რაც ჩვენს იდენტობას ხაზს უსვამდა. საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ოკუპაციის შემდეგ ექვთიმე თაყაიშვილს ჩვენი ქვეყნის საგანძურის მეთვალყურეობა და დაცვა დაევალა. ასე მას იძულებით ემიგრაციაში წასვლა მოუწია. მისი მიზანი იყო გადაერჩინა ქართული საგანძური, მას თავისუფლად შეეძლო ეცხოვრა უზრუნველად, არ ჰქონდა ფინანსური პრობლემა, თუმცა დაბრუნდა სამშობლოში და განძი, რომელიც საქართველოს ეკუთვნოდა,
ჩვენს ქვეყანას დაუბრუნა. საქართველოს ეროვნული განძი ექვთიმე თაკაიშვილმა ზუსტად 78 წლის წინ 1945 წლის აპრილში სამშობლოში ჩამოიტანა. თბილისში ქართულ მიწაზე ფეხის დადგმისას ექვთიმე თაკაიშვილმა სასახე და შემდეგ მარჯვენა ხელით მიწა აიღო და ეამბორა მას. ასე არის აღწერილი ექვთიმეს საქართველოში დაბრუნება. ეცვა შელახული პიჯაკი და ფეხსაცმელი ერიდებოდა, თუმცა იყო ამაყი, რომ 24 წლიანი მისია წარმატებით დაასრულა. თაკაიშვილის ცხოვრება სიძნელეები ბავშვობიდან ახლდა თან, 5 წლის ასაკში დაობუდა. მის აღზრდაში კი მნიშვნელოვანი როლი ექვთიმეს ბიძამ, ედიშერ თაკაიშვილმა შეასრულა. მისი შვილთაშვილი კი დღეს ექვთიმეს კარმი დამოსმცველია. ანი გენებაშვილმა და გიორგი გუჯაბიძე მიმოგზაურეს თაკაიშვილების მშობლიურ სოფელში. ოზურგეთიდან 5 კილომეტრის სავალ გზაზე. იქ სადაც აჭისწყლის ხეობა ნაბადას მთას ხვდება. ყველაზე მდიდარი და ამავდროულად ყველაზე ღარიბი კაცი დაიბადა. ნახატივით ზღაპრული, გაზაფხული თაყაიშვილების ეზოში, მარადიულობის მძაფრ შეგრძნებებს გიჩენს. კიდევ უფრო გიზიდავს წარსულთან დამეგობრებული თანამედროვეობა. ჩვენი მასპინძელი ექვთიმეს კარმიდამოს მცველი რევას თაყაიშვილია. ძველ ნივთებს, საგულდაგულოდ შეგროვებულ საგვარეულო არქივს, ქრონიკებში გაბნეულ გადმოცემებს ინახავს. ეს ის ადგილია, სადაც საქართველოს მეჭურჭლე თუხუცესი დაიბადა. მის ვენახში შთამომავლები ფუსფუსებენ. მათი ცხოვრების მთავარი ამბები ექვთიმეს უკავშირდება, რომელიც აერთიანებს, ხშირად აფიქრებს და ცხოვრების წესს უყალიბებს. აი ამ ეზოში მე მაქვს მარადიულობის საოცარი შეგრძნება. ჩემი დიდი ბაბუა ერდიშელ თაყაიშვილი იყო ექვთიმეს ბიძა. და როცა ექვთიმე დაობლდა, დედა გარდაეცვალა, ნინო ნაკაშიძე. ის იყო სამწლი ნახევრის და მასზე მეურვეობა აიღო მამი და მაკამ და ბიძია ერდიშელმა. ანუ ის სახლი, სადაც ექვთიმე დაიბადა, მამა პაპეული, მისი ბაბუის ნიკოლოზი საშენებული, მემკვიდრეობით ერგო ერდიშელ თაყაიშვილს. ერდიშელისგან მის შვილს, მაქსიმე თაყაიშვილს, შემდეგ მამას და აი ასე ეს განძი მოვიდა ჩემამდე, რეზო თაყაიშვილამდე. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორმა საკუთარ საქმეზე უარი თქვა. თბილისიდან, ოჯახისგან შორს, წინაპრების სულის უკვდავ საყოფად დასახლდა. ბედნიერია, სულიერი სიმშვიდე რომ იპოვა. ყველაფერი საკუთარი ხელით მოაწყო. საკუთარი სახსრებით შეიძინა ნივთებიც, რომლებიც ექვთიმეს უნდა ჰქონოდა. გადაწყდა, რომ ეს სახლი მოგვეწყო ეთნოგრაფიული კუთხით. თუ როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო მე-19 საუკუნის აზნაურის სახლი შიგნიდან. და ჩვენ გვქონდა გადმოცემით ჩვენი წინაპრებისგან, რომ რამდენი ოთახი იყო, რა იდგა ამ ოთახებში და შეძლებისდაგვარად შევძელით, რომ აღგვეჭურვა ეს სახლი. 1945 წლის 11 აპრილს თბილისში შეუფასებელი საგანძურით დატვირთული ორი ამერიკული თვითმფრინავი დაეშვა. პარიზიდან მოფრინავდა მარსელის, რომის და თეირანის გავლით. ამ მარშრუტით დაბრუნდა საქართველოს ეროვნული განძი სამშობლოში, თითქმის მე-4 საუკუნოვანი ფრანგული ემიგრაციიდან. აეროპორტში ქართველი საზოგადოება ელოდებოდა, ექვთიმეს კი ჩასვლა ერიდებოდა. როდესაც მიზეზი ჰკითხეს, უპასუხა: ძალიან შელანძღული, დახეული პიჯაკი და ფეხსაცმელები მაცვია, და ამდენი ხალხის მერიდებაო. ერთი ჩემოდანი და სკივრი, სულ ეს იყო მისი ქონება. 1927 წელი ექვთიმე წერს: სადილად ერთი ჭიქა თხის რძე მაქვს. წერილია ესეთი, მეზობელს ხოვს, რომ იქნებ მომაწოდოთ ცხელი საკვები, ორი კვირა ცხელი საკვები არ მიმიღია. ის მარტოობაში გაყინულ ოთახში ცხოვრობს. მისი გარდაცვალების შემდეგ კომისიამ გახსნა სკივრი და ჩემოდანი და არსებობს ზუსტი აღწერილობა, თუ რა იდო იმ სკივრში და ჩემოდანში, არაფერი წერილების გარდა. ორი ბოძი, კედლები, კარი, ეზოში დაბრძანებული სიწმინდე და აღიარებული ქვა, წერილები, მეტი არაფერი. და მაინც ბევრის მთქმელი. იმ ძველი სახლის წარმოდგენა რთულია, შეიძლება წარმოუდგენელიც. როგორ ცხოვრობდა აქ, ამ კედლებში, როგორ ებრძოდა შიმშილს, ტკივილებს ფანჯრის შუქჩრდილებში. ბატონმა რევაზმა წინაპრების გადმოცემები ზედმიწევნით გააცოცხლა. არქივები შეისწავლა და კარმი დამოჩადგა.
წარსულზე ყველაზე მეც ექვთიმეს სხეულთან ნაზიარები ქვაგვიყვება. Am memorialul muzeumului, cuala de ghirebule, ექვთიმე თაყაიშვილის არის ეს ქვა. Და რატომ, როცა ექვთიმე თავისთვის დაგონდებოდა და მოიგონებდა თავის დედას, მაშინ გარბოდა იმ ქვასთან და კითხულობდა წინგს. Უსმენდა ფიქრობ როგორ. Ყველა კითხვაზე პასუხი მის დღიურებშია. Შობლიური კილოთი დაწერილი. ბიოგრაფიასთან ერთად ქვეყნის ისტორიას რომ გვიყვება მალე წიგნად გამოვა. Თავიდანვე ის დაავადებული იყო როგორც წმინდანი. Ჩვენ ხო ალამაზებთ ფაქტებს, ექვთიმე არაფერს არ ალამაზებდა. ექვთიმეს და ნინოს სიყვარული ეს ცალკე თემაა. ეს არის საოცარი სიყვარულის ისტორია. ნინოს პირველი წერილი. Როცა ექვთიმე ერთი ნახვით შეუყვარდა ეს დაბტანდაბალი კოჭლი, მაგრამ საოცარი, აი საოცარი გარეგნობის ადამიანი. Ai nino sam პირველი წერილით დაიწყო მათი ისტორია და მათი ცხოვრება, თანაცხოვრება გაგრძელდა 42 წელი, ეს არის სიყვარულით, თანადგომით, მეგობრობით სავსე წლები. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აღიწერება უკვე მეორე წიგში, რომელსაც ერთქვება ექვთიმეს დღიურები. დავიწყება არემოქრება. ძნელია ექვთიმე ღვთისკაცის ისტორიული მისიის სრულად გასიგრძე განება. Მისიისა, რომელიც მან პირნათლად შეასრულა შიმშილისა და ემიგრაციის ფონზე. 91 წლის მანძილზე ერთ სიცოცხლეში მოახერხა დაემტკიცებინა, რომ სიკვდილის შემდეგ ცხოვრება გრძელდება. Მისი შთამომავლობა ისევე უერთგულებს მის დაწყებულ საქმეს, როგორც მან მთელ ქვეყანას. Ბევრი უბედურება გადავიტანე. Მოკლებული ვარ საშუალებას თავის დარგში განვაგრძო მუშაობა და თანაც ღონე გამომელია. Მაგრამ მე მაინც სასოწარკვეთილებას არ ვეცემი. Მწამს ჩვენს შემდეგ ჩვენზე უკეთესები მოვლენ და რაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ, ისინი გააკეთებენ. კურიერი პიესი ამით დასრულებულია, ერთმანეთს შევხვდებით მომდევნო კვირა საღამოს 9 საათზე. თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე წინ ანეკდოტების შოუ და პრაიმ ჰაუსია. ნახვამდის, ნახვამდის.